პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიგი წერეთელი ქართულ ოცნებას ურჩევს ცესკო-ს მიერ საარჩევნო ნომრად 51-ის მინიჭების მიზეზი საკუთარ თავში ეძებოს. დარწმუნებული ვარ საკითხის ისე გადაწყვეტა, როგორც კოალიციას სურდა შეიძლებოდა, თვითონ ქართული ოცნება რომ მოქცეულიყო, ისე როგორც ამას კანონი ითვალისწინებს. თუ ეს მომენტი ხელიდან გაუშვეს და არასწორი გადაწყვეტილება მიიღეს, ნუ რავის დააბრალებენ, განაცხადა გიგი წერეთელმა. მისივე განმარტებით ცესკო-მ საარჩევნო ნომრად 7-ის ნაცვლად 51-ის მინიჭების თაობაზე გუშინ გადაწყვეტილება კანონიერად მიიღო და თუ მას კოალიცია არ ეთანხმება, შეუძლია სასამართლოს მიმართოს. ამ საკითხის გადაწყვეტა კანონიერად მანამდე შეეძლო კოალიციას, რომ მოქცეულიყო იმის და მიხედვით, რასაც თავაზობს კანონი ნომრების, კოალიციების შექმნის, პარტიების შიგნით დაჯგუფების თვალსაზრისით. ახლა თუ ეს მომენტი გაუშვეს ან არასწორი გადაწყვეტილებები მიიღეს, ნუ რავის ნუ დააბრალებენ. მე ვფიქრობ, რომ კანონიერად წილისხრით ხდება ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღება, რაც მოხდა, მაგრამ ეს არის კომპეტენცია ამ შემთხვევაში კონკრეტული ცენტრალური საარჩევნო კომისიის და თუ საჭირო იქნება სასამართლოსის და მე მგონი რომ ამ ქვეყანაში შეიძლება ამაზე დავა